შუადღე მშვიდობის. ყველაზე გემრიელი 4 შაბათი გათენდა, 12:15 შესრულდა და ჩვენ ვიწყებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას. ილია და ჯონი არიან ჩვენთან ერთად და ჩვენ თქვი აღნიშნე რომ განსაკუთრებით გვიყვარს ეს დღე, ჩვენი საყვარელი დღე რომ არის კვირისგან. ტრადიციად რომ 4 შაბათობით არის საოცარი დღე, იმიტომ რომ გვიმზადებენ არაჩვეულებრივ კერძებს და გვაძლევენ ჯონის სახით გვაძლევენ ძალიან მნიშვნელოვან რჩევებს, რაც ძალიან აუცილებელია ჩვენთვის. დღეს ჯონმა სხვადასხვა განსაკუთრებული თემაც მოგვიმზადა, ხო? კი, ძალიან მიხარია, ამიტომ დღეს არის ჩემი ძალიან ახლობლები და მეგობრები, რომელიც ესეთი ფილმი გააკეთებენ უпроსორად და ეს რო გაშუქდეს. მოხსენ საშუალო რომ მილიონები ხალხი გაიგოს ქართული კულინარული და ღვინის საიდუმლო შესახებ. გულის ამოძახილი ხო შეიძლება რომ ერთგვარად მოზიდოს ტურისტებიც კიდევაც, ხო? ზოგადად ქართული კულტურა ალბათ. ეს იქნება ძალიან ესეთი სერიოზული, აი მიწისძვრა ამერიკაში მაგის პრემიერი რო იქნება გასაფულში. მე მგონი სწორი მენეჯმენტი ჭირდება, სწორი დაგეგმა იმისთვის, რომ სწორედ ასეთი პოპულარული გახდეს ეს ფილმი არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთ და რაც თავარია რაზეც ჩვენ საუბრობდით, ძალიან ბევრი ტურისტი მოვიზიტოთ და დავაინტერესოთ ჩვენი კულტურით. თუმცა ეს არ იქნება ერთადერთი თემა, ძალიან მრავალფეროვანი დღე გვაქვს. ილია რა თქმა უნდა სამზარეულოში იფუსებს, აბა რას ელენე მოეხმარება. დღეს ეს ქართულ თემატიკასთან ვართ, ან ქართულ სამზარეულოს, ცოტა ჩემი შტრიხებით რაღაცეებს შევცვლი, რაღაცეებს გადავცვლი, რო არ იყოს მოსაბეზრებელი ჩვენი მაყურებლისთვის, თუმცა ჩემი აზრით არ ჭირდება ქართულ სამზარეულოს არაფრის შეცვლა, უბრალოდ რაღაც სიახლე შევთავაზოთ მაყურებელს და მე მგონი საინტერესო უნდა იყოს. და სტუმრებსაც დავაგემოვნებინებთ, ბუნებრივია ილიას მიერ მომზადებულ კერძებს, ნახავთ მათ როგორ მოეწონებათ ეს ილიას ერთგვარი ექსპერიმენტი, მაშინ მოდი დრო არ დავკარგოთ. შეგვიძლია ვნახოთ ანონსი, მაყურებელი უფრო დეტალურად შეიტყობს დღეს რა თემებზე გავამახვილებთ ყურადღებას და შემდეგ დაუბრუნდებით უკვე ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. 4 შაბათი GDS შუადღის ყველაზე გემრიელი დღეა. ქართული კულინარია კი კვლავ აღაფრთოვანებს უცხოელებს. გულის ამოძახილი ასე ქვია ფილმს, რომელიც საერთაშორისო მაყურებელს სხვა ძველ კულტურებთან ერთად საქართველოშიც ამოგზაურებს. გადაცემის პირველ ნაწილში ჯონ უერდემანთან ერთად ფილმის შემოქმედებით ჯგუფს შევხვდებით. გადაცემის მეორე ნაწილში ღვინისა და კვების ერთობლივი განხილვა გრძელდება. ამჯერად უკვე ილია ბენაშვილის სამზარეულოში ფუსფუსის თანხლებით. ტრადიციებზე საუბარს ჩვენი შეფმზარეული ტრადიციულ ქართულ საგმაზებს, ცხელ მჭადს და ლობიოს ფხალეულს წაუხამებს. ისევ ამოძახილი გულიდან და კითხვა, როგორი იქნება ფილმის ჰოლივუდური მომავალი. ვარიაციები ქართულ გემოებზე გადაცემის მესამე ნაწილშიც არ მოგვაკლდება. ილია ბენაშვილი ამჯერად შემოდგომის ერთ განსაკუთრებულად სახასიათო ხილს, შინს უტრიალებს. როგორ იყენებდნენ შინს სადილებში ქართველი დიასახლისები და როგორ შეიძლება გავაცოცხლოთ შემწვარი ხორცი ამ დელიკატური, მომჟაო გემოს მქონე ხილით. ჩაინიშნეთ რეცეპტი, ქათმის ჩაშინდული. სოფლიოს ბევრ ქვეყანაში მზადდება კანონი ტრანსცხიმების წარმოებიდან ამოღების შესახებ. რა საფრთხეს უქმნის ტრანსცხიმები ჩვენს ჯანმრთელობას? როგორ გავარჩიოთ ერთმანეთისგან ცხოველური და მცენარეული ცხიმები? და რატომ აქვს უარყოფითი მნიშვნელობა ზეთთან მიმართებაში სიტყვას რაფინირებული? გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ კვების კულტურაზე. 18 თვეში ჩვენს დედაქალაქს განვითარების ახალი გეგმა ექნება. ეს იქნება თბილისის ერთგვარი კონსტიტუცია, რომელმაც უნდა აამაღლოს ცხოვრების ხარისხი, გაითვალისწინოს თანამედროვე გამოწვევები, შეინარჩუნოს ქალაქის სახე, დაიცვას ფასეული და არ დაუშვას მახინჯი მშენებლობები. დაგველოდეთ GDS შუადღეში გამარჯვებული პროექტის ავტორებს შეხვდებით. თუმანიშვილის თეატრის საგამოფენო დარბაზში ახალგაზრდა მხატვრის და დიზაინერის სიმონ მაჩაბელის პერსონალური გამოფენა გაიმართა. დუბაიში ვერსაჩეს სასტუმრო გაიხსნა. მოდის კრიტიკოსები ამბობენ, რომ დუბაი ამ ბრენდისთვის ყველაზე შესაფერისი ადგილია. მეცნიერების საერთაშორისო ჯგუფმა ეგვიპტის პირამიდებზე დაკვირვების შედეგად ფარაონების განსასვენებელში თერმული ანომალიები აღმოაჩინეს. ეს და სხვა სიახლეები გაიგეთ გადაცემის ბოლო ნაწილში. დავბრუნდით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ეხლა შემოგვიერთდნენ ჩვენი სტუმრები. მე შემეძლია ეს თამამად ვთქვა, რომ იქნება ძალიან მაგარი ფილმი ცოტა ხანში. თემა იმდენად მომხიბვლელი და მიმზიდველია და მით უმეტეს მე ვიცი რომ საქართველოს განსაკუთრებული ადგილი უჭირავს ამ ფილმში. ნამდვილად. მაყურებელს დარწმუნდება რომ A მნიშვნელოვანი Cry from the Heart, ნამუშევარია. ანუ გულის ამოძახილი, შეიძლება ასე ვთარგმნოთ. ეს არის ისეთი ფილმი, რომელიც ასახავს ტრადიციებს, ინახავენ ტრადიციულ კულტურას ღვინოში, კვებაში და ამაზე უფრო დეტალურად ჯონ წარადგინა სტუმრები, უფრო დეტალურად გავიგებთ ჩვენი სტუმრებისგან. სწორედ ეს ორი ადამიანია, რომელიც მუშაობენ ამ ფილმზე. აი ძალიან საკვირველი ადამიანები არიან, როგორც პიროვნებები, ასევე როგორც სპეციალისტები. არის Jeremy Quinn, რომელიც გავიცანა როგორც სამალიერი ღვინის სპეციალისტი შიკაგოიდან. და იგივე Emily Railsback-ი, რომელიც მისი რესტორანში მუშაობდნენ, მაგრამ კინემატოგრაფით იყო დაკავებული წინასწორობაში. და მე რო გავიცანა საქართველოს, მე აი ბევრი იდეები დაიბადა და ჯობია რომ თვითონ მოვყვებიან ამ მოდი აბა მაშინ საიდან გაჩნდა იდეა, აქედან დავიწყოთ თუ ცოტა უფრო წარსულიდან. დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ ქვეყანაში უმოგზავრიეთ მანამდე. როგორ მოვიდნენ საქართველოს? So how did you come to Georgia? How did you come to the idea of wanting to spend time in Georgia? Where did you travel to before? What kind of work were you doing before? For 14 years, I was a sommelier in America, and during that time, I became more and more interested in natural wine. 14 წელს არის შიკაგოში მუშაობდი მარტო ნატურალური ღვინოსთან ერთად და უფრო დამანტრეგი იმ ქვეყნები, რომელიც სარმოვებთ. During that time, I was traveling through Western Europe 3 or 4 months out of every year. აი ყოველ წელს არის ერთი 3 თვე მოგზაურობდი ევროპაში. And I read about Georgia in a book about ancient wine. და საკითხული მქონდა საქართველოს შესახებ, აი ძველებური ღვინის ქვეყნებზე. And I always said maybe one day. შეიძლება აი როდესმე ჩამოვალ საქართველოში. Still now, real Georgian wine is difficult to find in America. დღემდე ნამდვილი ქართული ღვინო იშვიათობა არის ამერიკაში, ძნელია საშოვნი. So in the spring of 2014, I was finally able to take 2 weeks and visit here for the first time. 2014 წელში გასაფულზე ორი კვირა მქონდა თავისუფალი და ჩამოვიდა საქართველოში. And those 2 weeks changed my life. და ეს ორი კვირა საერთოდ შეცვალა ჩემი ცხოვრება. რა კარგია. What about Emily? Emily, I came here actually first to visit Jeremy. მე ჩამოვიდა ჯერმისთან სტუმრად. უკვე საქართველოში. He was working here at Azarpesha and მუშაობდა აზერბაიჯანის რესტორანში. and I was working in a wine bar back in Chicago. So I მე flew here. ღვინის ბარში მუშაობდი შიკაგოში და ჩამოფრენდი. And we were just taking a vacation around Kazbeki, and he had this idea how cool it would be to walk on foot across the entire country. ჩვენ ვისვენებდი კაზბეკში და მაშინ დაიბადა იდეა რა კარგი იქნებოდა რომ ფეხით მოიარე მთელ საქართველოს. And we could find village wines that villagers make that they aren't bottling for sale. So გვაინტერესებდი აი როგორი ღვინო იმზადება სოფელში, რომელიც საერთოდ ბოლთან არ აქვს შეხება, არ არის ჩამოსმული. yes. So I went back to the States and we found a partner to fund this project. დაბრუნდა მე ამერიკაში და ვიპოვე პარტნიორი, რომელიც დააფინანსებოდა ეს ფილმი. But we came here and the project has taken a very different turn. So მაგრამ მე ეს პროექტი განვითარდა სუსვანაერი. აი როგორ განვითარდა? How is it taking a different turn? well, very early on we met some archaeologists, and so they actually let us film archaeological sites and ancient qvevri. გავიცანა არქეოლოგები და დავისკა არქეოლოგიური ადგილები მისი გადაღება, აი როგორ ეძებენ. And we started filming current winemakers that are using ancient methods, so qvevri. მეღვინები რომელს ბოლში აცხავენ, მაგრამ ტრადიციული მეთოდიკები იქნებიან, ეს გახდა ნაწილი ფილმი. So it just took a very different turn, and we wouldn't have had time if we walked on foot. სამსუჰარო მიხვდით რომ იმდენი დრო არ ქონდა რომ ხოლმე მარტო ფეხით მივიდით. თუმცა ჩვენ ვიცით რომ გადაღებები მხოლოდ საქართველოში არ მიმდინარეობს და But we know that you didn't film only in Georgia. We went to Armenia and სასამხეთში ვიკავი Turkey and Turkey. Corsica, France. და კორსიკაში. კორსიკაში. And all of those were actually through some archaeological connections. So because our film about wine
started getting deep into archaeology. I wrote აი ზირჯველი ღვინის ტრადიციებზე მიდის ფილმი, რა თქმა უნდა, არქეოლოგიასთან აქვს შეხება და არქეოლოგია მიგვანახავდი საჭიროება იმ ქვეყნებში სასვლა. საინტერესო მაინდა-მაინც ის ქვეყნები რატომ? ნუ საქართველოზე Why those countries? What were the connections? So the connections were about the origins of wine and where it started, and საიდან დაიწყო მეღვინეობა ერთი დიდი კითხვა არის. And so we wanted to go through the Caucasus. We wanted to see the whole area and see Მთელი კავკასი გვინდა რომ გავიარეთ. there are different perspectives of exactly where the origin started, or if there's multiple origins. სხვადასხვა ერები, სხვადასხვანაირად წარმადგენებიან მისი დასაწყებობა და გვაინტერესებდი ხალხი როგორ ფიქრობენ, აი საიდან დაიწყეთ ეს მრავალ ადგილზე ერთდროით დაიწყე თუ ერთი იყო მისი შექმნილი და მე გაცელდა. But the main importance with like Corsica is actually the connection with music and wine. მაგრამ კორსიკაში არის საინტერესო რომ იგივე მრავალხმიანი სიმღერის აი ტიპაჟია, ესეთი ჰარმონია არის ძალიან ახლოს ქართულთან და ეს გვაინტერესებს. That's what I was thinking about with Corsica. იცი რა მაინტერესებს? ეს იქნება მარტო ამერიკული პროდუქცია თუ ქართული მხარე რამე ფორმით მონაწილეობს ამ პროექტში? Is this a pure American production or do you have Georgian partners as well? It's just American. Amerikulia sutta. We have the support of the Georgian Film Office. They, have helped us, but it's just from ქართული კინემატოგრაფიული კონტურა გვეხმარება, მაგრამ უბრალოდ მეგობრულად და ოფიციალური მარტო ამერიკის არისი არის. გასაგებია. ვიცი საინტერესო თუ იციან უკვე გმირები, ვინც იქნება, ვინც მიიღებენ მონაწილეობას ფილმებში და თუ შეგვიძლია რომ ჩამოვთვალოთ. Who are like the main, people? We have maybe like 5 or 6 main winemakers that we're following behind. Where domesticated wine began 8,000 years ago. Should I list them? Yeah. Kacha Bereshvili. არის 5-6 სამკვანი, ერთი არის კახაბერ ბერეშვილი. ეს არიან ადამიანები, რომლებიც ყვებიან რეალურად ჩვენს ისტორიას, These are people that are teaching you about the history of wine? They're current winemakers. ესენი არიან მეღვინები დღევანდელ დღეს. And we're also following like family traditions. So he's passed it to his daughter Ketiko. და ადამიანები, რომელց თავისი ისალა ოჯახში და გადაცემენ შემდეგი თაობას. კახა უკვე გადაცემს თავისი ამ ტრადიციას თავის შვილს. თავისი გოგოს. და მაინტერესებს ასევე თუ ნახეს რაიმე საერთოდ ჩვენ ტრადიციებს შორის თუნდაც თურქეთში, თუნდაც სასომხეთში, რაიმე საერთო ნახეს საქართველოსთან. When you travel to these other countries and you were looking for a context about the Georgian story, did you find anything in common with Georgia? Absolutely. Yeah, with the traditions. Yeah, absolutely. I mean, in Armenia, we were interested to get some perspective on wine's origins at the Areni one site. სასომხეთში ჩავიდა, ამიტომ ეს არენი არქეოლოგიური ადგილი ქონდა პრეტენზიები აი ღვინის სამშობლოს შესახებ და გვაინტერესებდი რას ლაპარაკობთ. In Turkey, we were curious about how other winemakers used amphora or qvevri. თურქეთში გვაინტერესებდი ესე სოდებული ანფორა, იგივე qvevri, აი როგორ იქნებიან. And like Emily said, in Corsica, there's polyphonic song. კორსიკაში იყო ჰარმონიული ესეთი ღრმა კავშირი ამოსილად ქართული ტრადიციებთან. So there definitely is some similarity, but what struck us most was the differences. არის საერთო რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო დიდი ხაზდასმი მივხვდი რომ ძალიან განსხვავებული არის. In every place that we visited, in every place, drinking Armenian wine with Armenians or Turkish wine with Turks, everybody said, well, we really love our wine, but the Georgians are special. There's something very special about how they love it. საინტერესო რომ It's very interesting. სასომხეთში თქვა რომ ჩვენ კი გვიყვარს ჩვენი ღვინო და როცა ჩვენ სუფრისთან ვიქავით და თან ჩამთან სვავ ამბავენ, მაგრამ
ქართველები სულ სხვა დამოკიდებულება ღვინისთან. ჩვენ მაგითან ახლოს არ მოვდივართ, აი ესეთი აი განსხვავებული დამოკიდებულება. ამ თვითონ აღნიშნავენ, ხო? კი. აღიარებენ. ჩვენთვის ეს სასიამოვნო მოსასმენია. ჯონ, ჩვენმა სტუმარმა აღნიშნა, რომ ჩამოვედი საქართველოში და ორ კვირაში ჩემი ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა. მაინტერესებს პირველი რა იყო, რამაც მასზე ყველაზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. აი ჩამოვიდა და მიხვდა რომ You said that the 2 weeks you came in spring in 2014 changed your life. Yeah. What did you see? What were your experiences? Almost like marathon runners will pass a baton. ეს იყო როგორც მარათონი, რომ დარბი ხარ და აი ჯოქს რო გადაცემ სხვას ეს დაიწყებს სიბილი. I was the baton, მე ვიყავი ეს ჯოქი. and I was passed from hand to hand from one naked მე ღვინამდე გადაცემდნენ ჩემი თავი. across the country, east Tell to west, საქართველოს. I'm tell ამოსელეთიდან დავისხენ, tell დასავლეთ საქართველამდე. which was different than any other way that I've traveled with wine before. მე არ ეცოდეს, ესე არ მიმოგზრია. აი ღვინის ქვეყანაში რომ ესე მომიქცნა. ხელიდან ხელში გადადის. ისე საინტერესო თუ აქვს რჩეული ღვინო, რაც კი რამ აქვს გასინჯული საქართველოში Do ყოფნის you have a დროს. favorite wine that you've tasted in Georgia or something that you really appreciate? I can't name one. I can name 3 or 4, but ერთიოლს ვერ გეტყვი, მაგრამ 3-4 თუ დამისწრით გეტყვი. one of the ones I can mention now is from Guria. ერთი არის გურიდან. It's a skile tubani Johnny blend of red wine. What blend? Skile tubani. Skili tubani. Oh. Even I don't know about that. It's არ ვიცი ამის შესახებ. როგორ შეიძლება ჯონმაც კი არის ის აღმოჩენა ჩვენ სტუდიაში. That's the variety? It's a blend of 2 red grapes, Johnny and Skila tubani, both of which are very local to Guria. Skili tubani და ჯანის ნაზავი არის ორი გურული ჯიში და ეს ან მომსონს. We were able to taste one from a natural grower that was many years old. ერთი ძალიან ესეთი ძველი ღვინო გავსენჯა რომელიც ნატურალურად იყო მოლქვანილი ქორწენი და დაცურული და ეს იყო ძალიან საინტერესო. And it had a lean purity and perfume that made me think of Nebbiolo in some ways. ძალიან ესეთი ქოხტი იყო და პერფიუმერი იქონა საოცარი. მიყვარს როგორც ხსნიან. Nebbiolo. აი როგორც ნებიოლო იტალიური ჯიში. მიყვარს შენი სტუმრებისგან ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ რაღაცნაირად სხვანაირად ხსნიან ხოლმე და გემრიელად ხსნიან ხოლმე. I like საინტერესო all of your guests ემილისგან. always have very tasty ways of expressing themselves. და მე ყოველთვის გული მწყდება ხოლმე, როდესაც ჯონს არაჩვეულებრივი უცხოელი სტუმრები მოყავს, აღმოვაჩენ ხოლმე, რომ მათ ბევრად კარგად იცნობენ საქართველოს, ვიდრე ჩვენ. და ყოველთვის გულის დაწყვეტის მომენტი არის. What other wines did you like? Maybe Emily. Yeah. There's so many great ones. Chinuri, I like Chinuri. Chinuri ძალიან მიყვარს. Chhavere from Zura. Chhaveri, აი ზურა თოფერიძესი არის ძალიან. I like the Saprave from Kacha Bereshvili. We actually made our own Bereshvili wine. Artanidan Saperavi. We actually made our own wine this year because ჩვენი საკუთარი ღვინო დავაქენოთ წელს. because it just seems like you have to. If you How was it? ამიტომ თუ საქართველოში სულობ საკუთარი ღვინო უნდა რა თამაშია, ვაუ. მოდი ჩვენც მივბაძოთ რა ხო შეიძლება. მისაბაძი ადამიანები არიან We ნამდვილად. should be making our wine. ზოგადად do one here on the show. ტრადიციებზე მინდა ვისაუბროთ. ალბათ დროთა განმავლობაში ტრადიციები თავის პირვანდელ სახელს კარგავს, ბუნებრივია, რაღაცა ემატება, გარდაიქმნება და ასე შემდეგ. Როგორ ფიქრობენ ჩვენი სტუმრები? ტრადიცია, ძველი ტრადიცია პირვანდელი სახით რაში ჭირდება დღეს 21 საუკუნეში თანამედროვე ადამიანს? Conservation and how much of it is something of evolution? And in evolving, is there a threat that you lose that which was there in the beginning? Absolutely. There's actually a really interesting perspective from the Armenian archaeologists that we interviewed. And სომხური არქეოლოგები რომელთთან ვიქავი სტუმრად საინტერესო სოფლის ჰედლობაში იქონა. And there was a qvevri, and he looked at this, and it's ancient. And Qvevri იყო ძალიან ძველებური. and he asked us, "Is this a qvevri?" And we were like, "Yes." და დასვა კითხვა, ეს არის qvevri? And ჩვენ თქვი კიო. he said, "No, it's just a trace of a qvevri because right now it's not being used." თქვა რომ არა, ეს არის აი qvevris ნაკვალიო, ამიტომ მოქმედი არ არის. აღარ იყენებენ. So I think the important thing for our film, the story that we're finding, აი თავარი ისტორია ჩვენ ფილმს რაზე არის?
is that it actually doesn't matter where the origin was. Like it's in the blood of Georgians right now. თავარი არ არის სად დაიწყო და არქეოლოგია. თავარი არის რომ ეს არის ქართველების სისხლში და ვენებში დღეს. თქვენ, აი ესე. საქართველოს რაც შეეხება, თუ გაუჭირდათ იმ ძირძველი ტრადიციების აღმოჩენა, ხომ არ არის დღესაც დაკარგული და რამდენად რთული იყო ეს პროცესი, რომ ეპოვნათ აი ეს ტრადიციები, რომელიც ჭირდებოდათ ფილმისთვის. All the traditions that people talk about in Georgia, did you find it difficult to find evidence and support of these kind of ancient traditions in Georgia? Not with the people we were visiting, no. I mean, we were, you mentioned traditions and older methods. I mean, we were fortunate enough to be able to see a father show his 6-year-old son how to crush grapes. Ai mama როგორ ასავლოს 6 წლის შვილი საზნახელში როგორ უნდა დაცურეს ფეხი ღვინო. In a satznakeli. შიგვე საზნახელში. And he easily could have used a grape crusher that you plug in. შეიძლებოდა რომ ჰელით რაღაცა მანქანა იქენებს. But his memory of his grandfather showing him. მაგრამ თვითონ ეს мама აქსოდი თავისი ბაბუა როგორ თვითონ ასავლა მისი თავი და მისთვის მნიშვნელოვანი იყო რომ საზნახელში ასავლოდი ღვინის დაცურა. That recollection was a gift that he wanted to give his son. ეს ჩვენ რაც გვაქვს ეს არის საჩუქარი რომელიც შემდეგი თაობა უნდა გადაცემს. თაობიდან თაობაზე უნდა გადავიდეს ნამდვილად. ძალიან საინტერესო საუბარი იყო, თუმცა ჩვენ არ ვებშვიდობებით ჩვენ სტუმრებს. დაუბრუნდებით რეკლამის შემდგომ ილია დაიწყებს უკვე მზადებას ძალიან გემრიელი საკვების. რა იქნება გითხარი კიდევ ერთხელ შეგვახსენე ქართული ჩვენი. დღეს გვაქვს ყველაფერი ქართული ჩვენი სტუმრებისთვის, ჩვენი მაყურებლისთვის. დავაგემოვნებინებთ. აუცილებლად. ასე რომ, სულ ცოტა ხანში დავუბრუნდებით და უფრო მეტ დეტალს შევიტყობთ ასევე ფილმის შესახებ. ნამდვილად. როდის იქნება პრემიერა, რა ეტაპზე მიმდინარეობს, რა ეტაპზეა ახლა თვითონ პროექტი, დაგველოდათ რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. დროებით.